სახელმწიფო გადატრიალების საქმეზე გამოძიება გრძელდება, სუსის უფროსმა საიდუმლო საქმეზე დეპუტატების შეკითხვებს პარლამენტში უკვე უპასუხმა. საქმის მტკიცებულებები ყველაზე მნიშვნელოვანი მართველი გუნდის დეპუტატებისთვის აღმოჩნდა, რადგან დახურულ სხდომაზე პირადად სუსის პირველი პირისაგან ხმაურიანი საქმის შესახებ ინფორმაცია მხოლოდ 7 ოპოზიციონერმა დეპუტატმა მოისმინა. ოპოზიცია ისევ ამბობს, რომ რევოლუციის საქმეში მტკიცებულებები არ არსებობს. Detaylı tane haber zeni şöyle güyert deba kronik seterşi. Destabilizasyon sabtkarım real uriyamızı susi suprasma mimdinere kuyraşı parlamentçi isa ubra. Tümse sakınç ipo gadat reala biz xmauriyani sakmitsin doba opozitsiya sarakus. Mamartuali gundi sopana dabi miyicne vendrom tu adamiyans protestiz gamu xatu asurs masara nairi treningi arşir deba. Umravlu sobi sevrebeki miyicne vendrom kuyak anashid zliyeri sakınç ipo institute biz arsebobit. Opozitsiya sakutar anti sakınç ipo ebru mizneps vermiyaxsevs. Ყველა ის ადამიანი, რომელიც სუსში იყო დაბარებული, მათ აქვთ გაუთქმელობაზე ხელი მოწერილი, ისინი ვერ დაადასტურებენ იმას, რასაც ბატონი ლილუაშვილი საუბრობს, შესაბამისად ეს არის მანიპულაცია და მეორე ფოტოგრაფების და ხელოვანების გადატრიალების ამერიკის დახმარებით ნამდვილად არ მჯერა. თუ ადამიანს უნდა პროტესტი და ადამიანები გამოხატავენ პროტესტს, ამას ვერავითარი ტრენინგი და სცენარი ვერ გაამყარებს. ხო, ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ესეთი ზედაპირული იყო ეს გამოძიება და მიმდინარეობს ზედაპირულად და ეს მხოლოდ და მხოლოდ შედამოხმარებისთვის პროპაგანდისთვის ჭირდებოდა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ის ფაქტი, რომ გამოკითხულთა უმეტესობა აი სემინარზე აცხადებს, რომ არ ახსოვს მათ რაც მოისმინეს, ეს კიდევ უფრო დიდ ეჭვებს ბადებს და ნიშნავს იმას, რომ მათ არ სურთ იმაზე საუბარი, რაც მოისმინეს ტრენინგზე. რა თქმა უნდა, ეს არის მხოლოდ აისბერგის წვერვალი, რაც სუსმა თავის თავს უფლება მისცა, რომ გაემჟღავნებინა. ინფორმაცია გაცილებით მეტია. მართლა ვინმე სჯერა, რომ ეს იყო უბრალოდ მომტკივნეულო ტრენინგები, რომ ვიღაც ადამიანებში განათლება გაეზარდათ. მე არ მგონია, რომ ვინმე ასეთი შტაბეშდილება დაებოდეს, თუკი გაეცნობა მაგალითად სიტყვა ბულდოზერის და პარლამენტის დაკავებას. მე არ მგონი ახლა, რაც არ უნდა ეცადონ ახლა ოპოზიციაში, შენ იღბონ ეს როგორც ბულწრფელი პროტესტის გამოხატვისთვის რაღაცა უნარებით აღჭურვა, თქვა სამოქალაქო აქტივისტი მოქალაქეების, ეს არ არის სწორი. Arapır şu aşı ya, istelogu azri ara, kaset istelogu, şu iki helovanı yıko, inme tu, rejissori yıko, tu cerali yıko, ama zram nişon ve bak, ama zek ama cita saubar. Şu odisat saubar iyi ki, koymiş saule bazir, asıl kuya, buldozer iz gamo kene bit parlamentiz da kalı bazir. Çün, sakın zi pasu sabit kubi, sam sahuri, romeliz, hemiz gane lir kolidan, o sam sahuri, de, ariz ta komplekte buli, patrioti da profesionali, adamiyane bida, çöni, eron ulita sakın zi pasu sabit kubi, şeyle bam, şüidati gos, mat sataracoz, ცევა რადიკალური ოპოზიციისა ამასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ მიუთითებს, რომ მათ ეშინიათ ძლიერი სახელმწიფო ინსტიტუტების, მათ ეშინიათ ძლიერი უსაფრთხოების სამსახურის, ვინაიდან აქვს სრულიად საპირისპირო მიზნები და რაც უფრო ძლიერი და დემოკრატიული არის ინსტიტუტები, მათთვის ეს წარმოადგენს საფრთხეს, იმიტომ რომ არეულობის ნაკლები შანსი ექნებათ, მაგრამ ეს საფრთხე მათთვის კიდევ უფრო გაღრმავდება. გადატრიალების მოწყობის გეგმა სუსმა 18 სექტემბერს გაასაჯაროვა. ახლა გამოკითხვაზე იბარებს ყველას, ვინც კანვასთან ტრენინგი გაიარა. მადლობა პირდაპირ ეთერში ანა ბერძენიშვილი საუბრობ.